Straight up. Ამიტომ არა ვარ ჩვენ მომზადებულები პოდიუმისთვის. ჩვენი ჩვეულებრივი ცხოვრება ეს არის კადრის მიღმა. ჩვენ ვამზადებთ როგორც წესი პრეს რელიზებს, ჩვენს როგორც თქვა პროცესებს იმისთვის, რომ კარგი ინტერვიუ მისცეთ, ვეძებთ ჟურნალისტებს, ვამზადებთ თემებს, ანუ ძალიან ბევრ ამის ვაკეთებთ, თუმცა ეს ყველაფერი ხდება ხოლმე ყურადღების მიღმა. ძირითადად აშუქებენ ჟურნალისტები, ჩვენ კმაყოფილები ვართ, რომ ჩვენი მოწყობილი ღონისება გაშუქდა. მაგრამ ჩვენ თვითონ რომ მონაწილეობდეთ მსგავსი რამ არ ხდება ხოლმე, მე კი ჩანვარ ეთერში, მაგრამ პოდიუმზე არა. ძალიან მიხარია რა ესეთ გარკა საქმიანი და გარემოში შეკრებს ამდენი ლამაზი საქმიანი მანდილოსანი მინდა რომ დანარჩენმა მანდილოსებს მიბაძონ მათ და შეეცადონ რომ ესეთი წარმატებულები გახდნენ როგორებიც ესკალატონები იყვნენ და უსურვებდი დღევანდელ ჩვენ საზოგადოებას რომ შეიძლება მეტი ესეთი ლამაზი საღამო გამართულიყო ასე რომ დიდ მადლობას მოახსენებ ორგანიზატორებს რა თქმა უნდა ასეთი არაჩვეულებრივი დღისთვის ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო ეს ნერვიულობა რაც განვიცადე პოდიუმზე მართლა არ მეგონა თითქოს მარტივი მაგრამ ამდენი თვალი რო გიყურებ შენ ერთს, როდესაც გადიხარ პოდიუმზე, ძალიან ამაღელვებელი მომენტი იყო. დიდი მადლობა ლიკა ყაზბეგს. ყველას გამოსვლა მომეწონა, შენიურები იყვნენ ნამდვილად რა. მე ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო საღამოა ლიკა ყაზბეგს ყოველთვის აქვს ხოლმე ესეთი კრეატიული ღონისძიებები და დღევანდელი საღამოს გამოირჩევა აი ამ ასეთი კრეატიულობით. ეს არის საღამო კომპანიის სახე, სადაც იღებენ სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები მონაწილეობას PR მენეჯერების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსების სახეები და ასე და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ რომ ძალიან მისასალმებელია როდესაც ასეთი ტიპის ღონისძიებები ტარდება თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ ამ ადამიანებს ეძლევა შესაძლებლობა რომ კიდევ ერთხელ თუნდაც სხვა კუთხით სხვა სფეროში წარმოადგინონ თავისი თავი. ესეთი სახით ვაპირებ მონაწილეობას, ანუ ჩემი ჩაცმულობა განასახიერებს იურიდიულ პროფესიას, ვინაიდან ჩვენი კომპანია არის იურიდიული კომპანია. თვითონ საღამო არის ძალიან საინტერესო, ემსახურება საქმიანი ურთიერთობების დამყარებას, ახალ კონტაქტებს, ახალ ურთიერთობებს, წარმოიშობა ახალი იდეები, ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცანი და თვითონ პროექტი ძალიან საინტერესოა. მე წარმოვადგენ სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრ Body Image-ს. დღესდღეობით მონაწილეობას ლიკა ყაზბეგის სხვა პროექტებიც გამიგია და მინახავს და ძალიან მომწონს. როდის ველოდეთ თქვენ მომავალ პროექტს? შემდეგი პროექტი მე მექნება შემოდგომაზე. ეს არის წარმატებული ქალი პოდიუმზე, მე 6-ე თაობის წარმატებულებს ვაკეთებ.